მოგესალ მებით ყველას. პირველ რიგში პატემრებს, რომლებიც ახლა ამჟამად იმყოფებიან პატემრობაში. Და მათ შორის არიან კიდევ დარჩენილი უკანონო პატემრები. Მე ვიყავი პატემრობაში, ესე იგი 4 წელიწადი და 3 თვე და 15 დღე. Var Mayşuradze Svetlana, რომელმაც მიმუშავე საჯავახსრულების დეპარტამენტში 1978 წლიდან 2007 წლის 21 მარტამდე. სხვადასხვა თანამდებობებზე მუშაობდი, ბოლოს 99 წლიდან მიმუშავე საჯავახსრულების დეპარტამენტში საფინანსო უკმაყოფილების უფროსის მოადგილედ, ასევე მთავარი ფინანსისტად. Var ვიცე-პოლკოვნიკი. 2007 წელს, ესე იგი, გამანთავისუფლეს უკანონოდ. Როცა მოვიდნენ, ესე იგი, ახალაია ბაჩან ახალაიას გუნდი ფრჩხილებში. Მაგათ მოუნდა თანამდებობების განაწილება და ხალხს ყრიდნენ თანამდებობებიდან. Არც კითხულობდნენ, რომ მუშაობა იცის თუ არ იცის. ესე იგი, ჭარბაძე რეზო იყო ხელმძღვანელი, ცხადაძე ლია, ეგენი იყვნენ თანაშემწეები ბაჩან ახალაიასი და თანამდებობებს თვითონვე ანაწილებდნენ და მეთხრეს, რომ თუ ვიჩივლებო დაგიჭერთო. Მაგრამ მე არაფრად არ მივაჩნიე მაგათი ის თქმა და ვიჩივლე. პირველად შევიტანე სასამართლოში 2007 წლის აპრილში და მოვიკე პირველი ინსტანცია 2007 წლის ივნისში. ხელფასის ანაზღაურების გარეშე, აღდგენა სამსახურში. Როცა ესე იგი მოსამართლეს თანაშემწე შევეკითხე, რომ როგორ შეიძლება, რომ იურიდიულად მოხდეს ისეთი რაღაცა, რომ აღდგენა მოხდეს და უხელფასოდ, მეთხრეს, შენ მადლობელიც უნდა იყო, რომ ბაჩან ახალაიას საწინამდებოდ ეს პროცესიც მოეგია. ჩემი ადვოკატი იყო ვლადიმერ ტაბაღოვა, რომელიც იყო მუშაობდა წლების მანძილზე საჯავახსრულების დეპარტამენტის ისა რუსთავის მეორე კოლონიის უფროსი იყო და მუშაობდა ადვოკატად. ესე იგი, ჩვენ საპელაციოში შევიტანეთ სარჩელი 2008 წლის 9 ივნის მოვიგე ხელფასის სანაზღაურებად და კიდევ ერთხელ, ესე იგი, როგორც განთავისუფლების პერიოდში ჭარბაძემ ხელი შეხედა გამომეყვანა დაწესებულებები. Და ძალიან უხეშად მოიქცა, პირადი ნივთებიც არ გამომატანა. ესე იგი, როცა სასამართლო ფურცელი მოვიტანე ხელფასის სანაზღაურები და სააპელაციო სასამართლოდან ისა და მითხრეს, რომ ვერ მოგცემთ, ვერც დაგნიშნავთ, იმიტომ რომ შენი ისა თანამდებობა არის შემცირებული. მაგრამ მე ვარ საფინანსო განყოფილების ვიყავი საფინანსო განყოფილების უფროსი მოადგილე, შტატები იყო ჩემ განკარგულებაში და მთავარი ფინანსისტი უბრალოდ შეცვალეს მთავარ ინსპექტორად. საშტატო ერთეული იყო დარჩენილი, ერთი და იგივე. და თავისი მოყვანილი ძაგარელი ქეთევანი ქუჩიდან მოიყვანეს და დასვეს მაგ თანამდებობაზე. არც იცოდა სტრუქტურა. შენგელია გვასალია ავტო ისა მუშაობდა კადრების უფროსად. იგივე ასრულებდა იურიდიული განყოფილების უფროსის მოადგილედ, ისა უფროსად იყო. Და მან, ესე იგი, ყველანაირად გააკეთა, რომ ბრძანება დაეწერა ჩემ მიღებაზე და ერთჯერადი აქტით იძულებული გახდი შევედი მინისტრის სახელზე. 2008 წლის დეკემბერში, 19 დეკემბერს გამოვიდა დადგენილება, რომ ხელფასის სანაზღაურება უნდა მოხდეს განაცდურის. Და დამპირდნენ, რომ 2009 წლის 20 თებერვლამდე მომცემდნენ განაცდურის ხელფასს და დანიშნვაც იქნებოდა. მაგრამ 16 თებერვალს 2009 წელს 4 დღე იყო, ესე იგი, დარჩენილი ხელფასის მიღებამდე და ესე იგი დანიშნული უნდა ყოფილიყავი არ ვიცი რა თანამდებობაზე და ეგ იყო ფალში მაგათ მხრიდან და დამიჭირეს, დამაბრალეს ისეთი ბრალდება, რაც არ ჩამიდენია და ვერ ჩავიდენ. ესე იგი, მე და ნინო ჯარიაშვილი, ყოფილი გამომძიებელი, იგივე იყო ადვოკატი და ყავდა ადვოკატურა, ფლობელი იყო ადვოკატურის, როგორც მეც ვიცოდი და მთელმა საქართველო,
და თითქმის მაგასთან ერთად შეთანხმებით უკავშირდებოდით პატიმრების სახლობლებსა და ბძალავდით თანხებს. ეგ იყო აბსურდი მთლიანობაში, იმიტომ რომ მე 24 საათი ვიყავი პატიმრებთან, რომელმაც ესა ვამოწმებდი მთლიანად ფინანსური მდგომარეობა, ვიცავდი უფლებებს, პატიმრების უფლებებს. ხო და მაგას რომ თუ დაგუშვა თუ რაღაცა, ან მექნებოდა ისა გეგმაში ან რაღაცა, ესე იგი 30 წლის განმავლობაში ცდილობდი გაცნობას, იმის ჯარიაშვილის გაცნობას, რომ ჩამედინა რაღაცა თაღლითობა მაგ პერიოდში, როცა აღდგენას ვაკეთებდი სამსახურში. 4 ეპიზოდში დამდეს ბრალის, რაზედაც არ ვიყავი დამნაშავე, მომისაჯეს 26 წელი და 06 თვე. ესე იგი, ეს იყო, მონაწილეობდა ამ ჩემ დაჭერაში, იმიტომ რომ იყო ბაჩან ახალაიას ისა და ჭარბაძეს მონაწილეობა მეშვეობით, მაგათი მეშვეობით, იაშვილი ვახტანგი და გეგეჭკორი ლევანი. გეგეჭკორი ლევანი, ესე იგი, ერთ ღამეში 16 თებერვალს მთლიანად ძიება დამთავრდა, ესე იგი, დაამთავრა მთლიანად ძიება და მომისაჯა 26 წელიწადი. ეხლა იბადება კითხვა, სავარაუდო ჩვენებებით იყო ბრალდება დამდეს, სავარაუდო ჩვენებებით. არც ერთი ფაქტი და მტკიცებულება არ ყოფილა. არც ერთი პროკურორი არ შემოსულა ჩემთან, რომ აი მაღალჩინოსანი ხარ და შეიძლება რაღაცა გაინტერესებს, ან რაღაცა იცი. მეოთხე პირი ვიყავი საჯელახსრულების დეპარტამენტში და კურატორი ვიყავი მთელი კოლონიების და ცეხეების. ასევე ვიყავი მებერძენთა საზოგადოებაში, რევიზორი ვიყავი, დროულად ვიცავდი უფლებებს ბერძნების მხრიდან, ისა ბავშვთა და ქალთა საზოგადოების თავმჯდომარის მოადგილეც ვიყავი. მაქვს საბუთები პროკურატურაში წარდგენილი. და იქიდან გუმანიტარული დახმარება არაერთხელ შემომიტანია პატიმრებთან. და როცა შემიყვანეს, ესე იგი, პატიმრობაში, მთელი პატიმრები და თანამშრომლები პირობდნენ. ესე იგი, მუშაობის პერიოდში მრავალჯერ მაქვს ჯილდოები და ვადაზე ადრე მიღებული წოდებები. არც ერთი საყვედური არ გამაჩნია. 1981 წელს დაფუძნდი მანდვე, ესე იგი, თანამშრომელზე, მერაბ მაისურაძეზე. მოვალეობის შესრულების დროს 1983 წელს 2 წლის განმავლობაში დაიღუპა. დამჩა არასრულწლოვანი შვილი 23 წლის ასაკში. ეს მეც მივიღე ტრავმული ეპილეფსია. ამჟამად ესე იგი წამლებით ცოცხლობ 30 წლის განმავლობაში. ესე იგი ამ წლების მანძილზე ყოველთვის მქონდა თავმჯდომარეობის მხრიდან მადლობები, ჯილდოები და ფულადი დახმარებები. ბავშვის პენსიის მიღების დროს იგივე მაშინვე იღებდა სამსახურიდან ზარალის მიყენებისათვის. პირველად ზარალი საჯელახსრულების დეპარტამენტმა მომაყენა 1983 წელს, მეორედ 2007 წელს. გამანადგურა მთლიანობაში. ზეწოლა იყო ჩემ ახლობლებზე, ოჯახზე იყო. სამი ბინა წაართვეს ჩემ ძმებს. ეხლა აი იქიდან მოვდივარ რუსთავიდან, გუბერნატორთან ვიყავი იქა, მაგრამ იურისტებთან შეხვდი და უკანონოდ არის ერთლარად ნასყიდობის ხელშეკრულებით გასხვისებული სამი ბინა ქვემო თელეთის დასახლებაში. ჩემი ერთადერთი ბინა, მეუღლემ როცა დამეღუპა, ერთ ოთახიანი ბინა მომცეს, ისიც წამართვეს, გააყალბეს ჩემი ხელმოწერა საჯარო რეესტრში და გაასხვისეს პროკურატურის მეშვეობით. ლევან გეგეჭკორი, ესე იგი, როცა მომისაჯა 26 წელიწადი, არც ფურცლები ეჭირა ხელში და ვეკითხულობდა თავისი დაწერილი. აი ესე გამოვიდა უსინდისოდ, უნამუსოდ და უკანონოდ მომისაჯა 26 წელიწადი. მაგ იმაში მონაწილეობას იღებდნენ მოსამართლეებიც. ზვიათესებოა, უსინდისოდ მომისაჯა 26 წელიწადი. აც წაიკითხა ჩემი ისა სამართლიანობა სად იყო და დანაშაულობა სად იყო. ეხლაც არის ამჟამად საჯელახსრულების დეპარტამენტიდან ზეწოლა ჩემზე, ზოგიერთ თანამშრომლების მხრიდან, ყველაზე ვერვეტყვი და პირდაპირ გამაფრთხილეს, თუ არ გაჩერდები ერთი თვის უკან, თუ არ გაჩერდები კიდე იცოდე დაგიჭერენო და მანამ ჩვენ მე არ მუშაობ პირადად პიროვნებამ თანამშრომლობის პირმა გამომიცხადა, რომ თუ არ გაჩერდებიო დაგიჭერთ. არ მეშენია მე არაფრის, ამიტომ არაფერი არ ჩამიდენია.
30 წლის განმავლობაში სინდისიერად ვიმუშავე სხვადასხვა თანამშრომლების ხელში. Მადლობების მაგივრად არც ერთი საყვედური არ გამაჩინა. Ეხლა ამჟამად ვარ, ესე იგი, ძალიან მძიმე თავამყოფი 4 წლის განმავლობაში, რასაც მიყოფებოდი დაწესებულებაში. Გამირთულდა ჯანმრთელობის მდგომარეობა. Იქ არიან ისეთი თანამშრომლების დარჩენილები, რომლების მხრიდანაც არის კიდე ზეწოლა პატიმრებზე, მე აშკარად ვამბობ, მტკიცებულებებიც გამაჩნია. ექიმის მხრიდან, სტომატოლოგის მხრიდან ზარალი მომაყენა ყურის, ისა პირის ბრუში მაქვს ინფექცია შეჭრილი დღემდე. ოპერაცია უნდა გაეკეთებინათ, დიდი შეღავათი გამიკეთა საჯელახსრულების დეპარტამენტის თანამშრომლებმა, უნდა გაიყვანათ იმაში, რა ქვია, სააპერაციო და იმ კვირას გამანთავისუფლეს. პირველ რიგში მე მინდა მადლობა უთხრა თავრობას, დიდება უფალს, რომ ივანიშვილის გუნდი მოვიდა. ფოფხაძეს შემადგენლობით ეკაბესელიაც მონაწილეობდა, პროკურატორიდან ლომსაძე, ყველა იყვნენ მოსულები. 9-6 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა დაკითხვები და მტკიცებულებების საფუძველზე შედგენილი იყო აქტები და უცბად, ესე იგი, 2013 წელს 30 მაისს გამართავისუფლეს სამსახურიდან, იმიდან, პატიმრობიდან გამართავისუფლეს. საღამოთი იყო, უცბად როცა გამოაცხადეს, გულით წამევი და არ ველოდებოდი გამართავისუფლებას. იმედის ჟურნალისტები იყვნენ და ეს ყველაფერი დააფიქსირეს. Da დიდი მადლობა ასევე მინდა თქვა ჟურნალისტებს, ობიექტივის ჟურნალისტებს, ყველას, ინაშვილი ირმას თამადობით, რომ მაგათი ჟურნალისტები თავიდანვე შემოსულები იყვნენ იმაში და ძალიან დიდ მონაწილეობას ღებულობდნენ ჩემ განთავისუფლებასთან დაკავშირებით. Კი, ორ სიტყვას ვეთქვი და ამჟამად ახლა დიდი მადლობა მინდა თქვა Prime Times, რო თანამშრომლებს, ჟურნალისტებს დამპატეჟეს საქა და საკმეღნოთ უნდა გამოაცხადო, რომ დამიბრუნონ მთლიანი ქონება ჩემი აკლობლებისა და ჩემი, დამიბრუნონ სტატუსი, რეაბილიტაცია გამიკეთონ, ვარ უკანონო დევნილი, რეპრესირებული ეროვნული ნიშნით, ვარ ეროვნებით ბერძენი და მოვითხოვ სამართლიანობას ბოლომდე. არ გავჩერდები და სამსახურში აღდგენას, იმიტომ რომ არაფერი არ ჩამიდენია და არ ვაღიარებ ჩემ დანაშაულს და ჩემი საქმე არის დღესდღეობით სტრასბურგში. Და კიდე ერთი, ეს პიროვნება არის ჩემი ადვოკატი ყოფილი და ეხლაც ამჟამადაც ჩემი ადვოკატია. Როცა ჩემი დაკავების დროს დაჟინებით, მუქარით, თრალ მდგომარეობაში, ლევან გეგეჭკორის მეშვეობით, ივანი ისა იაშვილის მეშვეობით ადგეს და დააწერინეს ჩემ საწინააღმდეგოდ, გადააწერინეს ფოსიტაშვილის ჩვენებიდან, ერთადერთ დაზარალებული წოდებული დაზარალებულები მხრიდან ჩემ საწინააღმდეგოდ ჩვენება და ისა დამიჭირეს. Როცა გაფხიზდა, უკვე აღარ ახსოვდა ის პამპირონებას, რაც დაწერა, რაც გადაწერა. სიმართლე თქვა და ჩემი გულისთვის 2 წელიწადი მიუსაჯეს პატიმრობა. დიქტია ჩემ ადვოკატ. კი ბატონო, ეხლა მე მინდა რომ ჩემ ადვოკატმაც უფრო მეტი იცის ჩემს შესახებ, იმიტომ რომ ადვოკატიც მონაწილეობას იღებდა ჩემ განთავისუფლების შემდეგაც და ჩემი დაკავების პერიოდშიც და დიდი მადლობელი კიდე ერთხელ ვარ თქვენი ყველასი, რომ დამპატეჟებ და ჩვენ ახლა მოწერილი მოდი სამებით ალწოჯე. მოგესალმებით. ამ დენიმე წინანდადებას დავამატეთ, რა ბატონ ცოტას გამოსვლას მეტი არაფერი. იმყოფებოდა აშკარად უკანონო პატიმრობაში, რაც დადასტურებულია უტყვარად საქმეში არსებული მტკიცებულებებით. ამ გარემოებას ისე დასტურებს, რომ მე როგორც მისი ინტერესების დამცველი ადვოკატი
მის საქმესთან დაკავშირებით აშკარად უკანონოდ მომისაჯეს ორი წლით თავისუფლების აღკვეთა. ოცილებელი აღნიშნოს, რომ ცოტა მაისურაძე გახდა სააკაშვილის რეჟიმის მსხვერპლი, როგორც ასეთი ის არის განადგურებული, როგორც მორალურად, ისე მატერიალურად. ჩამორთმეული აქვს მშობლების ბინები, ძმების ბინები, როგორც თვითონ აღნიშნა, და თავის პირადია თავისი ბინები, რომელიც სამსახურმა მისცა მას. ამჟამად ჩვენ ველოდებით სამთავრობო კომისიის დასკვნას. კანონპროექტის აღგენილია პარლამენტში, მაგრამ შეჯერობით იგი მიღებული არ არის და ვიმედოვნეთ, რომ ბოლოს და ბოლოს პარლამენტი მიიღებს ამ კანონს. ველოდებიან უკანონო პატიმრები ამ კანონის მიღებას. დიდი მოლოდინია და ალბათ დაიზრება ყინული სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით. შეიძლება ერთი ის დავამატოთ. კიდე დავამატოთ რა. აუცილებელია ერთ გარემოებას გაესვას ხაზი, რომ ესე იგი ცოტა მაისურაძის სამსახურიდან დათხოვნას ადგილი ჰქონდა სრულიად უკანონოდ, მაგრამ აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ როდესაც სასამართლომ დათვალისწინა საჯანსაღმოების დეპარტამენტის ბაჩო ახალაიას ბრძანება ცოტა მაისურაძის დაკავებული თანამდებობიდან დათხოვნის შესახებ, როდესაც კი გადაწყვეტილებას გამოიტანდა სასამართლო, იმ დღესვე მას ათავისუფლებდნენ თანამდებობიდან, რათა ფაქტიურად არ აღსრულებული იყო სასამართლოს გადაწყვეტილება. ასე მოხდა სამჯერ. მესამედ ძალიან შეაწუხა ჩვენმა ადმინისტრაციულმა საჩივარმა იუსტიციის სამინისტრო, თუმცა უნდა აღინიშნოს ერთი გარემოება, რომ ნიკა გვარამია იყო იუსტიციის მინისტრი. ჩვენ როცა მიმართეთ უკანასკნელად ადმინისტრაციული საჩივრით იუსტიციის მინისტრს, და საკმაოდ ობიექტურად დაიწყო ადმინისტრაციული საჩივრის განხილვა, მაგრამ შემდეგ მოგვისწრო ღადეიშვილის დანიშვნა და აღმა დატრია და ყველაფერი. სასწრაფოდ შეწყვიტეს ადმინისტრაციული საჩივრის განხილვა და ვარითხეს მის განხილვაზე, მაშინ როცა თვე რამდენიმე თვე იხილავდნენ უკვე ამ საჩივარს, თითქმის ერთ თვეზე მეტანს იხილავდნენ. ის რომ ის დაპატიმრეს საპილაციო სასამართლოში სხდომის გამართვამდე 4 დღით ადრე, აშკარად მეტყველებს მის უკანონო დათხოვნაზე. 4 დღე იყო დაჩენილი სასამართლო სხდომის გამართვამდე საპილაციო სასამართლოში, ჩანიშნული იყო, შეტყობინება გაგზავნილი იყო როგორც იუსტიციის სამინისტროში, მოპასუხე იუსტიციის სამინისტროს იყო ამ შემთხვევაში, და იყო მოპასუხე დეპარტამენტიც. და სასწრაფოდ მოხდა მისი დაპატიმრება ორგანო მტკიცებულებების გარეშე. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აპირებდნენ ადვოკატების დაპატიმრებას და მე დამაკავეს ღამის დაახლოებით 12 პირველ საათზე, წამიყვანეს საფინანსო პოლიციის პოლიციაში, ვაკეში მდებარეობს შენობა, სადაც მაყოფეს მთელი ღამე და მეორე დღეს საღამომდე. შემდეგ დამკითხეს, თურმე ჩვენების გამოძალვა უნდოდათ, არაფერი არ ქონიათ მტკიცებულება მაისურაძეს მიმართ, და ჩვენება ჩვენ მიყოფებოდით არაფერზე მდგომარეობაში. მე ვუთხარ დილას მოვალ, არაო, ახლავე უნდა წამოხვიდეთო. დამაკავეს და ისე წამოყვანეს, სპეცოპერაცია ჩაატარეს ჩემი დაკავების დროს. საფინანსო პოლიციას დავალება ჰქონდა იაშვილისგან და გეჭკორისგან დავეკავებინათ და მოიყვანეთ საფინანსო პოლიციაში. დილით მომზადდნენ ბატონი იაშვილი, დილით ვუთენია, ასე 6 საათზე. საფინანსო პოლიციას მე მოვითხოვდი პროკურორებს, რომელთა დავალებითაც მიიქენი დაკავებული უკანონოდ. მოვიდნენ ვახტანგ იაშვილი და გეჭკორი, რომელმაც გამომცხადეს, რომ არა დაგვაკავებენ, ოღონდ მან სასურველია, რომ ჩვენება მივსეს ცოტა მაისურაძის ბრალდების საქმეს. აი ასე
ასეთი სიტუაცია. და ჩვენ იძულებული გახდეთ რომ დაკავებას ვარჩიეთ მიგვესაჩვენება. როგორც მახსოვდა ისე, მე გადავხედე დაზარალებულ ხოსილაშვილის ჩვენებას. Da imiş mi kuruldu? Zaten şöyle bir almaksızla ramdeni esen su kandeni yapar. Da rodi sasa samatoşu gavas söylem. Ne sağmışlarım? Utum arsa bir tad durtu yersa sen anlıyor şöyle bir. Onu erta derti adı katı var. Arba torumeniz misimuliye. Tavisi marçun nebile biz. Sakmasan da kapsi bir. Tavik etre ori ve çemi marçun nebile. Oru os xosit aşvili sen. Ay sura zem. Xosit aşvili sakmasan. Şuili sakmasan. Ne vas almaya diyeyim. Şas kalemi sakmas. Da şu an günü bitkun. Mimartuli şu an günü bakımda çadgenili. Siz kalemi sakit akımsı yaşı. Yüküde adım isalım. İmiz marçun nebeli zükavi da. Söyta mayıs olazı marçun nebeli. Çemi şöyle da. Prokuratorun mayıs. Saçı ve çatıla davet getirdi. Ağlı basma asıl. Ağlı basma asıl. Güler tozori. Adı da. Ağlı basma asıl zemeti. Adı katı var. Dağım isnağı dağım. Yargami. Amsağı. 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 Amsağı.